ლიბერთი ბანკის გენერალური დირექტორი ვასილ ხოდელი ყველა იმ კითხვას ცემს პასუხს, რაც ბოლო პერიოდში სამომხმარებლო სესხის აღებასთან დაკავშირებით დაგროვდა. იგი ამბობს, რომ ლიბერთი ბანკის ყველა მომხმარებელს, მათ შორის უფროსი თაობის წარმომადგენლებს, აქვთ არჩევანის თავისუფლება აიღონ სამომხმარებლო სესხი ნებისმიერ სხვა ფინანსურ ინსტიტუტში. ამას ადასტურებს ის ფაქტიც, რომ უფროსი თაობის მათ სამე მომხმარებელს აქვს სხვა ბანკის 1.5 მილიარდი ლარის სასესხო ვალდებულებები. იყო შეკითხვები იმაზე, რომ ხომ არ არის უფროსი თაობის მომხმარებელზე, ლიბერთი ბანკის უფროსი თაობის მომხმარებელზე გაცემული სესხები, გაიცემა თუ არა არასაბაზრო პირობებში, რომელსაც ხელს უწყობს შეიძლება ის, რომ ლიბერთის გააჩნია გარკვეული ექსკლუზიური უფლებები ამ სეგმენტის, ამ ჩვენი მოქალაქეების მომსახურების ნაცვლში. ჩვენ დღეს მოვიტანეთ კონკრეტული ფაქტები, რომელიც არის შემდეგი ორი ფაქტი. ლიბერთის მომხმარებელს აქვს არჩევანის თავისუფლება, რასაც წარმოქმნის ფაქტი, რომ ჩვენივე მომხმარებელს 4 იმდენი ვალდებულება გააჩნია სხვა ბანკებში, რაც ლიბერთიში, რაც არის 1.5 მილიარდ ლარზე მეტი, არჩევანის თავისუფლება გააჩნია. და რაც შეეხება ფასის საბაზროობას, ჩვენ მოვიტანეთ კონკრეტული ფაქტები, რომელიც ცხადყოფს, რომ ეფექტური განაკვეთი, რომელშიც უფროსი თაობის მომხმარებელს გაიცემა და ზოგადად ჩვენს მომხმარებელს გაიცემა ბანკში სესხები, არის აბსოლუტურად საბაზრო. ამას არეგულირებს ბაზარი. მე როგორც გითხარით, ასე ვთქვათ, ფასში შედის რისკიც და სხვადასხვა რისკების სწორი შედარების გაკეთების შედეგად ჩვენ რა ფაქტებიც მოვიტანეთ, ეს განაკვეთები არის აბსოლუტურად საბაზრო. არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ არსებობს მომხმარებელს, არ უნდა დააუწყდეს, არსებობს ნომინალური საპროცენტო განაკვეთი ამ ქვეყანაში, არსებობს ეფექტური საპროცენტო განაკვეთი. როდესაც ეფექტურ საპროცენტო განაკვეთს ვლაპარაკობთ, როდესაც შევადრით ამ ზომის და ამ ვალუტაში, ანუ ლარში გაცემული მცირე სესხების ფასი და კონკრეტულად ამ შემთხვევაში ჩვენ ვიძახით, რომ აბსოლუტურად საბაზროა და კონკრეტული ფაქტები მოტანილი გვაქვს. ჩვენ დღევანდელ დღეს გავცემთ საბაზრო პირობებში სესხებს. მადლობა.